შეუძლია გამოცუროს ნებისმიერი ტალღიდან სულ რომ მეცხრე ტალღა იყოს. ამიტომ მოდით ვისწავლოთ ცურვა. ყოველ შაბათს 2 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ მორუშკინას პოდკასტი რადიო იმეცე. სულაც არ არის 2 შაბათი მძიმე დღე და ზუსტად ამაში ძალიან მალე ერთად დავზრუნდებით. მორუშკინას პოდკასტი. გადაცემის წარმოდგენია სიღნაღი არტოტელი. დამირეკეთ მე 574-82-86-86 თქვენი ლალი მაროშკინა. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მცირე პაუზის შემდგომ კვლავ ხვდებით ერთმანეთს რადიო იმედის ეთერში და Facebook Live-ზე. ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ თქვენ ხართ ჩვენ გვერდზე და საინტერესო ის არის, რომ ჩვენი აუდიტორია აღმოჩნდა ძალიან მრავალფეროვანი. სულ პატარა ახალგაზრდა ბიჭუნებიდან და გოგონებიდან დაწყებული, საკმაოდ ფანშესული ადამიანები დამთავრებული, იმიტომ რომ ალბათ თემების მრავალფეროვნებამ მოიტანა ეს უბრალოდ მრავალფეროვნება ჩვენი აუდიტორიის. მარუშკინას პოდკასტი ასე დავარქვით პირველ სეზონზე ჩემს გადაცემას და ვფიქრობ, რომ ეს სათაური ძალიან კარგად პასუხობს იმას, თუ რა ხდება დღეს, ანუ რომ ჩვენ შეგვიძლია ამ პოდკასტის ფარგლებში ვისაუბროთ აბსოლუტურად ყველაფერზე და ალბათ იმით იყო საინტერესო ის სეზონი, რომ მქონდა ჩართვები, გვქონდა ვიდეო მიმართვები, გვქონდა სხვადასხვა სახის ჩანაწერები, ვიდეო, ასე ვთქვათ, ლექციები ზუსტად ამ აუდიტორიიდან და ვიცი რას ეთხოვს კვლავ აუდიტორია ჩემგან, ზუსტად ასე მინდა გავაგრძელო. ვფიქრობ და მინდა რომ თქვენც მოგმართოთ შეკითხვით, გნებავთ თუ არა რომ იყოს ერთგვარი ინტერაქტივი და ასევე იყოს კავშირი თქვენთან, შემოვიყვანოთ თუ არა სატელეფონო ზარები. მე პრინციპში ამის წინააღმდეგი ვიყავი შარშან, იმიტომ რომ თვლიდი, რომ ამ ზარს ძალიან ბევრი ეგრეთ წოდებული ჭუჭყი მოყვება და შეამცირებს ჩვენთან საურთიერთობო დროს. მე კვლავ გავაგრძელებ საუბარს ყველა იმ თემაზე, რომელიც გაინტერესებთ და რაც ხშირად არის ხოლმე თქვენს მიერ მოწერილ, ასე ვთქვათ, მესიჯებში და ასევე ვაგრძელებთ იმ თემებს, რომელიც რა თქმა უნდა უშუალოდ პიართან არის დაკავშირებული და დღეს მინდა ძალიან საინტერესო თემაზე დავიწყოთ საუბარი და ამ თემას ქვია ოვერტონის ფანჯარა. ძალიან ხშირად გვითქვამს ასეთი რამ. კი, მაგრამ მე სხვანაირად ვფიქრობდი ამ სახის მოვლენაზე. როგორ მოხდა, რომ ჩემში აი ესეთი ცვლილება მოხდა და მე შემეცვალა აზრი? ან ჩვენ გვეცვლება აზრი ადამიანზე, ჩვენ გვეცვლება აზრი მოვლენაზე, ჩვენ გვეცვლება ზოგადად მსოფხედველობა და მე ვამბობთ, რომ არა, ეტყობა, რაღაცა მოხდა. ა, ალბათ ტელევიზიაში 25 კადრი არსებობს და ჩვენ ზომბირებას გვიწევს. ალბათ სოციალური ქსელი თავისას აკეთებს და არ დავფიქრებულ ვართ რეალურად რასთან გვაქვს საქმე. სამაგერად დაფიქრდა არაჩვეულებრივი მეცნიერი ოვერტონი, ეს ზუსტად მისი გვარია და 90-იან წლებში წარმოაჩინა აი ესეთი, მოდით ასე ვთქვათ, თეორია გნებავთ და არ გნებავთ ცხოვრების მიმართ დამოკიდებულება, გნებავთ შემოიტანა მეცნიერული ტერმინი. რა კუთხით აღწერთ ამას, რა მნიშვნელობა აქვს? უბრალოდ მინდა შეგახსენოთ, რომ 90-იანი წლები მაინც გამოირჩეოდა მთელ მსოფლიოში რაღაც გარკვეული კრიზისებით, გადასვლებით, ფორმაციების შეცვლით. მარტო ჩვენ არ შეგხვებია 90-იანი წლები, ხო? საქართველოს პრაქტიკულად პოსტსაბჭოთა კავშირი თავიდან იწყებდა დაბადებას და ახალი ქვეყნები იბადებოდა ჩვენს თვალწინ. ეს იყო ძალიან რთული და მძიმე პროცესი. რა არის ოვერტონის ფანჯარა? არსებობს საზოგადოება, რომელიც მუდმივად თვლის, რომ მათ უნდა განაგონ ადამიანების მომავალით და დაგეგმონ, თუ როგორ იქნება ეს მომავალი. ამისთვის ხშირად ისინი მიდიან ნაბიჯზე, რომელიც იცით რა, მოდით შევთანხმდეთ, რომ შეიძლება აი ასე უბრალოდ მე და თქვენ ამ საუბარში ვერ ავხსნათ, მაგრამ რატომღაც ჭირდებათ გარკვეული თემების პოპულარიზაცია, გარკვეული თემების გააქტიურება და ამ თემებში მე ვგულისხმობ არა უბრალოდ თემას სალაპარაკოს მოთხრობით ფორმაში, ანუ რაზეც საუბრობთ, არა, თემი, მე ვამბობ, პატარ-პატარა ჯგუფები და თემები. და
აი მაგალითად რომ მოვიყვანოთ, მინდა ვისაუბროთ დღეს კანიბალიზმზე. რატო ვსაუბრობთ დღეს კანიბალიზმზე? იმიტომ რომ ძალიან ბევრ კინოფესტივალზე აქტუალური ხდება ფილმები გადაღებული კანიბალიზმზე. და ოვერტონის ფანჯარა გვეუბნება ასეთ რამეს. აიღეთ ნებისმიერი თემა, თუნდაც ყველაზე მიუღებელი და თქვენ შეგიძლიათ რამოდენიმე ნაბიჯში გადაზარდოთ ეს თემა, მისაღებ თემაზე და მეტიც აუცილებელ თემაზე განსახილველად. რატომ ვიღებთ დღეს თემას კანიბალიზმზე? იმიტომ რომ უფრო კარგად გამოჩნდეს ხანდახან როგორ ხდება манипуляება ჩვენი აზრით. აი მაგალითად, იმისათვის რომ გავატაროთ რაღაცა აზრი, ჯერ ამ აზრზე უნდა დაიწყოს საუბარი. ამიტომ ჰოლივუდში წლების წინ გამოვიდა არაჩვეულებრივი ფილმი კრაფტა დუმილი. ფანტასტიკური მსახიობების თანავარსკვლავედი იყო, მაგრამ უყურეთ დადებითი გმირი იყო ადამიანი, რომელიც არის კანიბალი. დადებითი საინტერესო, ჭკვიანი, პროფესიონალი და ჩვენ ნელ-ნელა ვიწყებთ შეგუებას, რომ თურმე კანიბალთანაც შეიძლება მისვლა და რაღაცა ჭკვიანურ თემებზე საუბარი. ეს ეხება აბსოლუტურად ყველა თემას, რომელსაც ჩვენ წამოვწევთ და გვინდა დავიწყოთ რაღაცა თემის გაპიარება. ანუ პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, ჩვენ ვიწყებთ ამ თემაზე საუბარს. მაგალითად, ანუ რადგან კანიბალიზმზე საუბრობთ და ეს ნათელი მაგალითია, მაგალითად, პირველი რასაც ვაკეთებთ, უბრალოდ ვიწყებთ საუბარს. უბრალოდ ვყოფთ სტუდიაში ადამიანებს, რომლებიც მოვიდნენ დადებითი და უარყოფითი შეფასებისთვის მოყვანილი სტუმრები. ეს იმას ნიშნავს, რომ თემა დაიძრა. შემდეგ მეორე ნაბიჯი, ჩვენ მოგყავს აუცილებლად მეცნიერი, რომელიც საუბრობს, რომ იცით რა არის, ეს პრინციპში ანთროპოფაგია და არა კანიბალიზმი. და ანთროპოფაგიას თუ ვიტყვით, ამით ჩვენ არ დავაკნინებთ იმ ცირე ჯგუფების არსებობას, რომლებიც არიან და ჩვენ ვერ გამოვრიცხავთ მათ ყოფას ჩვენს გვერდზე. და შეიძლება მისაღებიც იყოს, სხვა შემთხვევაში ისინი ბულინგის მსხვერპლი გახდებიან, იმიტომ რომ ყველანაირი მცირე ჯგუფიც კი უნდა იყოს გაგებული, თუ ჩვენ ვსაუბრობთ ჰუმანურ საზოგადოებაზე. ანუ მიხვდით ხო საით მიმყავს საუბარი? ჩვენ ნელ-ნელა ვიწყებთ საუბარს ამ თემაზე, შემდეგ გვეუბნებიან, რომ იცით რა, რომ არა კანიბალიზმი, ციხეებიდან არ მოხდებოდა ადამიანების თავის დაღწევა, მაგალითად ციმბირის ციხეებიდან, როდესაც პატიმრები გარბოდნენ, აუცილებლად იყო რომელიმე ერთი პატიმარი, რომელიც განწირული იყო იმისთვის, რომ შეეჭამათ. მაგრამ ეს იყო ჰუმანური აქტი, იმიტომ რომ ერთი შეჭმით გადარჩებოდნენ დანარჩენები. და რომელი უფრო მნიშვნელოვანია, ერთი ადამიანი გაიწიროს თუ 10, ხო? აქ ჩვენ უკვე ვიწყებთ ფიქრს. ხო, ისე ხა მე როციხიდან გავბოდოდა ციმბირი იყოს და რაღაცა ჩემ მეგობარსო გადავხედე, კაი მოპუტკუნებული თუ შეიძლება ვიფიქრო, რომ რატომაც არ ჩავკბიჩო. ანუ ჩემი აზროვნება უკვე იწყებს ფიქს აბსოლუტურად სხვაგვარად, რაზეც მე ერთი კვირის წინ არ ვისაუბრებდი, არ ვილაპარაკებდი, ახლა უკვე მიჩნდება ეს აზრი. შემდეგ უფრო წინ მივდივართ, იმიტომ რომ სხვადასხვა სახის მეცნიერები გვეუბნებიან, მაგალითად ბერძენი ღმერთები თავის შვილებს ჭამდნენ და ეს ყოფილა ბერძნულ მითოლოგიაში, აი ასეთი მაგალითები. და შენ იწყებ ფიქს, ახლა ბერძნულ მითოლოგიაში თუ ყოფილა, ახლა მე რატო არ შეიძლება ჩემ გვერდში იყოს? და უყურეთ ნელ-ნელა, ჩვენ შეგხვდა ერთი ნიუსი, რომ ვიღაცამ დედა შეჭამა, შეგხვდა მეორე ნიუსი, ეს პრინციპში ეს მოვლენა არსებობს და ვერ გავექცევით ვერსად და ვერ ხვდებით. სად მოდით ვიხმარ ტერმინს, სად გავმაზეთ? სად გავმაზეთ და სად მოხდა ისე, რომ ჩვენ გარდავიქმნით თანამონაწილეებად იმ ყველაფრის, რაც შეიძლება ჩვენს გარშემო დატრიალდეს და ჩვენ არ გქონდეს მაინდამაინც ხმამაღალი რეაქცია? როგორ ხდებოდა? და თქვენ იცით რომ ჰოლივუდი არის ერთ-ერთი ძალიან სერიოზული ინსტიტუტი იმისთვის, რომ დაგეგმოს და განაგოს ადამიანთა აზროვნება, დაგეგმოს თუ როგორ იაზროვნოს ადამიანმა მორიგი და შემდეგი 10 წელი. მაგალითად, ჩვენ კარგად ვიცით, რომ აფროამერიკელები წლების განმავლობაში ისხდნენ საზოგადოებრივი ტრანსპორტის ბოლოს კამებზე. ხო, ეს სულ რაღაცა 40-50 წლის წინ ხდებოდა, ხო, ამერიკაში. შემდეგ ნელ-ნელა შეიცვალა სიტუაცია, გამოჩნდა ფილმები, სადაც პრეზიდენტი იყო უკვე აფროამერიკული წარმოშობის და გვითქვამს კიდევაც, აი რა არის მაინც ეს ფანტაზიის ჟანრი, როგორ შეიძლება ოდესმე ამერიკას ყავდეს არა ირლანდიური წარმოშობის, არა სუფთა
მეფეთა სისხლის არა აი ესეთი ნამდვილი ამერიკული ოჯახი, რასაც ქვია წარმომადგენელი და მივიღეთ ის ამერიკა, რომელიც მივიღეთ, მაგრამ უყურეთ როგორ ხდებოდა ტვინის გამორეცხვა. იმიტომ არა რომ თქვათ მე წინააღმდეგი ვარ რომელიმე რასის, არამც და პირიქით ვთვლი რომ თავიდანვე არ უნდა ყოფილიყო აი ეს градация, რომ აბსოლუტურად ყველა რაფერის არ უნდა იბადებოდეს ადამიანი, ისედაც ერთნაირი უნდა იყოს საზოგადოების და ერთნაირად მისაღები. მე პირადად ამის წინააღმდეგი ვარ, ოდესაც შეიძლება градация მოყვეს, მაგრამ ამისი შემოტანა ხდება ზუსტად ოვერტონის ფანჯრით. ანუ რაღაცა ხდება, ჯერ ჩვენ ამ რაღაცაზე საერთოდ კატეგორიულად ავლაპარაკობთ, იმიტომ რომ არა მიუღებელია საზოგადოებაში ამაზე საუბარი, მიუღებელია. შემდეგ მე მეუბნებიან, თუ მიუღებელია, მოდი და ილაპარაკე აბა ტელევიზიაში და ჩვენ ოპონენტს დაგისვამთ და ის იტყვის რომ მისაღებია. ამაზე უკვე ვიწყებთ განსჯას და ფიქრს. მესამე ეტაპი, რა თქმა უნდა, რაც უკვე ვთქვით, ეს არის მეცნიერული დასაბუთებული აზრი. ჩვენ გადაცემას უძღვის პატარა სარეკლამო, ასე ვთქვათ, ჩემი ბერნაიზის მოყვანილი ფრაზა, ხო, რომ ადამიანს შეუძლია ცურვა და გამოცურვოს ნებისმიერ ტალღაში. ზუსტად ამ ბერნაიზს დაწერილი აქვს ფანტასტიკური წიგნი ჩემი ცხოვრების მეორე 100 წელი და თითქმის 100 წელს იყო მიტანებული ეს წიგნი, როდესაც დაწერა და მან ამ ზუსტად იქ თქვა, რომ თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი აზრი გახადოთ პოპულარული და შეგიძლიათ საზოგადოებას აჭამოთ ყველაფერი, ხანდახან რისი ჭამაც არ უნდა, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ რომ აიძულოთ ადამიანები აკეთონ ის რაც უნდათ. და ერთ-ერთი ყველაზე სერიოზულად თავად ქონდა გაკეთებული ექსპერიმენტი, რომელიც ჩაატარა, ეს იყო ექსპერიმენტი საუზმეზე, ლორის და კვერცხის. თქვენ იცით კარგად, როდესაც მივდივართ სადღაც სასტუმროში, ჩვენ გვთავაზობენ მაღალი კლასის სასტუმროში ლორს და კვერცხს. მე არ გიფიქრიათ რომ ლორის უზმეზე ყველაზე ცუდია. ზუსტად ბერნაიზი შემოტანილი იყო, მას მიაკითხა ერთ-ერთმა მეხორცემ და უთხრა: შენ თუ გახდი ლორის ხორცს პოპულარულს და მით უმეტეს იმ რეგიონებში, სადაც ძალიან ბევრი ებრაელი ცხოვრობს, ძალიან ბევრი მუსლიმია, მე შენ გადმოგიფორმებ ჩემი ქარხნის სტილს. და ბერნაიზმა გააკეთა ყველაფერი იმისთვის, რომ ლორი და ღორის ხორცი გამხდარიყო პოპულარული და დღეს ბანალურად გვეჩვენება, ხო, ნებისმიერი უცხოელი ჩვენი სასტუმრო სექტორი ძალიან მალე ვითარდება და გეტყვით რომ დილით ჩვეულებრივი ევროპული საუზმე მინდა ბეკონი და კვერცხი. და აი ზუსტად ეს ბეკონი და კვერცხი, ეს არის ის რაც პიარის мама მოდეზღაც შემოგთავაზა, თუმცა ეს შეთავაზება დღეს რო განვიხილოთ რეალურად მართლა აცდენილია ჯანმრთელობას, აცდენილია ჯანსაღი ცხოვრების წესს, იმიტომ რომ უზმოზე ხორის ხორცის ჭამა წარმოუდგენელია, მაგრამ უყურეთ ამაზე დააწყებინა საუბარი მეცნიერებს. რადალებს მოსყიდულ მეცნიერებს, 1-2 სტატია გამოცხა, რამდენად კარგია ეს ორგანიზმისთვის საუზმეზე და ჩვეულებრივად შედგა ამბავი. ამ ამბავში ბერნაიზმა თავის პირველი მილიონი იშოვა და ჩვენ დავკარგეთ ნაღვლის ბუშტის დიდი ნაწილი, იმიტომ რომ თუ ამას ვაკეთებთ, ცხადია რომ ჩვენ ჯანმრთელობა კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, თუ არ ვართ გენეტიკურად რაჭველები, სადაც ეს ყველაფერი ცხოვრების ნორმაა. მოკლედ ძალიან ბევრი თემაა, რომელიც ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ ზუსტად აი ამ ოვერტონის ფანჯრის სპექტრში. ანუ 90-იანებში დაწყებული ექსპერიმენტები ზოგადად კაცობრიობაზე ზუსტად ამ ეგიდით მიდიოდა, ოვერტონის ფანჯრის ეგიდით. ნებისმიერი თემა შეიძლება გამხდარიყო ჯერ შეკითხვის და პასუხის აი ამ ჩარჩოებში, შემდეგ შეიძლება ყოფილიყო მიუღებელი და მიუღებლობაც ერთგვარი ფორმა, რომელიც ადამიანის არის და ერთისთვის რაც არის მიუღებელი, მეორისთვის აუცილებლად მისაღები ხდება. უყურეთ ურთიერთ გამორიცხვის მეთოდი ყველაზე კარგად მუშაობს პიარში. თავარია თქვენ რაღაცაზე თქვათ, რომ ეს ცუდია და მიუღებელია. ზუსტად იმ წუთში დაიბადება ადამიანი, რომელიც გეტყვით, რომ ეს კარგია და მისაღებია. და ამას ვიღაცა დაარქმევს აზრთა სხვადასხვაობას, ვიღაცა პლურალიზმს და ვიღაცა იტყვის, რომ შედგა დიალოგი და ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი. რა იმალება ამ დიალოგის მიღმა? როგორ მოხდა ჩვენი ტვინების გამორეცხვა? როგორ მივიღეთ დღეს ჩვენ ჩვენმა საზოგადოებამ ის, რაც წესით მიუღებელი უნდა ყოფილიყო ჩვენთვის? როგორ მოხდა რომ ქვეყანაში, სადაც ენა მამული სარწმუნოება, ამ ეგიდით ვართ? როგორ მოხდა ამ საზოგადოებაში შემოსულიყო თემები, რომელიც ენასაც გამორიცხავს, მამულსაც და სარწმუნოებასაც აკნინებს?
როგორ მოხდა ის, რომ ჩვენ სადღაც დავუშვით შეცდომა და მინდა დაგაწყნაროთ, არ მოხდა. უბრალოდ ამაზე ძალიან სერიოზულად იმუშავეს იდეოლოგიურმა ჯგუფებმა. ამაზე წლებია მუშაობს გარკვეული ინსტიტუტები და სამწუხარო ყველა ამაში ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ ჩვენ მაინც მოვიხსენიებით როგორც მასა. ანუ არა საზოგადოება, არა ინტელექტუალური ჯგუფი, არამედ მასა, რომელზედაც ზემოქმედება ძალიან მარტივია და მასების ფსიქოლოგია აბსოლუტურად სხვანაირად მუშაობს. ინდივიდუალური ფსიქოლოგია მუშაობს სხვანაირად, მასების ფსიქოლოგია მუშაობს სხვანაირად. თუ ჩვენ გვეცოდინება, რომ დროულად უნდა მოვახერხოთ აბსტრაგირება მასისგან და ის რაც სოცქსელში მაგალითად ასჯერ დაიწერა და ყველა აყვა და თქვენ რა კარგია და ტაში დაუკრეს, მოდით ცოტა ხანი გათიშეთ სოციალური ქსელი და დაფიქრდით. სწორია ამაზე თავის დაკვრა? სწორად მიდის ესეთო ის ჯგუფი განვითარების? რა დგას ამის უკან? ვინ იყო დაინტერესებული იმაში, რომ საზოგადოებას ასე ეფიქრა, აი ამ მომენტში? ვინ დგას ამ ჯგუფების უკან? თუ იქნება ბევრი შეკითხვა, მაშინ ჩვენ გვექნება ბევრი პასუხი. საერთოდ ყველაზე რთული შეკითხვის დასმა, განსაკუთრებით რთულია დაუსვა საკუთარ თავს შეკითხვა. სწორედ ვიქცევი? რაღაცა სწორედ ვაკეთებ? იმიტომ რომ ყველაზე რთული აღმოჩნდა, რომ სარკესთან დგომაა და საკუთარ თავთან საუბარი. მაგრამ თუ ჩვენ არ გვინდა რომ ვიყოთ მასა, რომელსაც ეუბნებიან რომ კანიბალიზმი არ არის, ეხა ესეთი მიუღებელიც არ არის. გადახედეთ ლიტერატურას, იქ არის მაგალითები, აგერ აფრიკული სოფლები, სხვანაირად ჩვენ ეს ტომები, აფრიკული ტომები დღემდე ვერ მოვიდოდა ჩვენამდე და რა ჯობდა იქ რამოდენიმე თანატომელი შეეჭამათ, თუ რეალურად ეარსება ამას ეთნიკურ, აი ესეთ ლამას აფრიკულ ტომს. ანუ ყოველთვის შეიძლება, მე შემიძლია თქვენ ნებისმიერი თემა, რომელსაც თქვენ წამოჭრით, დადებითა თუ არ ყოფითა შეგიფასოთ და დაგიმტკიცოთ ის, რაც რეალურად არ არსებობს. მაგრამ მომცემთ კი ამის უფლებას? ანუ მე უნდა ვიყო თქვენი აზრის მანიპულატორი? ამიტომ თუ ჩვენ ვთვლით, რომ რაღაც არ მიდის ისე, მოდით შევეცადოთ, ჩავიხედოთ სათავეში, რისთვის კეთდება ის? რისთვის არის ესათვის მოვლენა თავს მოხვეული? ვინ არის ამ მოვლენის უკან? ვის აინტერესებდა რომ ეს მოვლენა ასე წასულიყო და სხვაგვარად არა? სხვა შემთხვევაში ჩვენ შემდეგი ეტაპი გვექნება შეგუება პედოფილიასთან, იმიტომ რომ თუ ადამიანს შეიძლება მოწონდეს თავის ტოლი და სწორი, რატომ არ შეიძლება მას მოწონდეს 18 ქვევით ახალგაზრდა? და ამაზე საუბარი დაწყებულია, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ რომ გახშირდა პედოფილიის ფაქტები და სამწუხაროდ არამც და არამც არ იმატებს სასჯელის ზედა ზღვარი. არამც და არამც არ ხდება ამ პრობლემის სხვა ჭილში ჩვენება და რატომ გვაჩვენენ ამას ყველაფერს? ანუ ძალიან რთული და მძიმე თემებია. დღეს პირველი ჩვენი გადაცემა იყო სამწუხაროდ მომიწია კანიბალიზმიდან პედოფილიამდე მისვლა, მაგრამ ეს არის ოვერტონის ფანჯრის პრინციპი. მე დაგარწმუნებთ იმაში, რაშიც თქვენ დარწმუნება არ გინდათ და ერთი კვირის წინ ამაზე არც იფიქრებდით, მაგრამ მე არ მინდა ეს გავაკეთო, იმიტომ რომ მე მორალის მხარეს მინდა ვიდგე. აი ასე იყო დღევანდელი ჩვენი გადაცემა. მე ვფიქრობ, რომ თქვენ მოგწონთ ეს ახალი დრო, რომელიც ჩვენ შევარჩიეთ. სხვა შემთხვევაში შეგიძლიათ ეს გადაცემები შემდეგ ნახოთ იმედი რადიო იმედის გვერდზე ატვირთული. მე გემშვიდობებით მომავალ ორშაბათამდე და ველი თქვენგან უკუგებას და უკუკავშირს, მითხარით რა თემა იქნება თქვენთვის საინტერესო. სხვა შემთხვევაში მე თავად შემოგთავაზებთ თემებს. მადლობა და ნახვამდის. პიარის მამა ედუარდ ბერნაეზე ამბობდა: ხალხი არის ბრბო და მათი მართვა